მე პირადად ვერ ვგრძნობ იმას, რომ ზუგდიდი არის მაინცდამაინც სტუდენტური ქალაქი. ანუ, რა თქმა უნდა, არის სტუდენტები, მეც ვარ სტუდენტი, მაგრამ აი ისეთი რომ ძალიან ხშირი გასვლებია, ძალიან ბევრი და ძალიან დიდი აქტიურობა ამ მხრივ მეთქი, მართალი არ არის. არის, რა თქმა უნდა, აწყობენ შესაბამის რაღაცა შეხვედრებს, რაღაც პატარა მოკლე გასვლებს, მაგრამ არის ამ მხრივ ცოტა სიდუხჭირე რაღაცა ინფორმაციის მხრივ და ცოტა რთულიც არის შედარებით მოსაძიებლად. ნუ ბოლო პერიოდი რაღაცა ვაქტიურობდი მეც ინტერნეტში და ვაკვირდებოდი და აქედან გამომდინარე რომ იყო რაღაცა ძირითადად სპორტული მხრივ გასვლები, იყო რაღაცა ესე გამოწვევები მსგავსი, მაგრამ მაინც და მაინც აი ძალიან დიდი აქტიურობა და რაღაცა რომ სასწაული და გასაგიჟებელი, მაინც და მაინც არა. ნუ ეს არ არის დასარწმუნი, რასაც აკეთებს ის კარგია და ჩემი აზრით რაღაც დონეზე შესაბამისიც არის, იმიტომ რომ თბილისთან შედარებით ზუგდიდი არაა დიდი ქალაქი, მასშტაბით რო შევადაროთ, ბევრად პატარა არის და ჩემი აზრით ეს ზუგდიდისთვის შესაბამისია. მაგრამ მაინც ვერ ვიტყვი, რომ იგრძნობა ამის მიუხედავად, ანუ უფრო მეტი შეიძლება, ან ვერ ვიტყვი ზუსტად უფრო მეტი შეუძლია თუ არა, მაგრამ მე მგონია რომ შეუძლია, ეს ჩემი სუბიექტური აზრია რომ შეუძლია და ცოტა მონდომება უნდა და ეს არ არის ჩემი აზრით დამოკიდებული მარტო უნივერსიტეტზე, ეს არის ასევე დამოკიდებული სტუდენტებზეც, სტუდენტებმა უნდა მოითხოვონ აქტიურად, თუმცა სტუდენტების ის ცალკე თემა არის და მაგას ეს უფრო ასე ვთქვათ სენსიტიური საკითხი გამოდის, იმიტომ რომ ზუგდიდის უნივერსიტეტში არ არიან მარტო ზუგდიდელი სტუდენტები და ანუ სამეგრელოს რაიონებიდან მოსული სტუდენტები, შეიძლება სხვა რეგიონებიდანაც იყვნენ მოსულები და განსაკუთრებით რის გამოც ზუგდიდის უნივერსიტეტს ვაფასებთ, ეს არის რომ აფხაზეთის ბავშვებს აძლევს საშუალებას რომ მოვიდნენ აქ. და ნუ რაც ვაკვირდები, მაინც და მაინც ბევრი აქტიურობა არ არის სხვადასხვა სტუდენტების მხრივ. ანუ არიან ზოგიერთები, რომლებსაც სურვილი აქვთ, რომლებსაც აი მე პირადად მქონდა ასეთი იმედები არა, ანუ წარმოდგენა მქონდა ასეთი, რომ როცა უნივერსიტეტში მივიდოდი, აუცილებლად იქნებოდა მანდ ბენდი. ეს ჩემი სუბიექტური ის არის, პირადი ის არის, მაგრამ ანუ როდესაც მოვედი ზუგდიდის უნივერსიტეტში, ცოტა იმედები გამიცრუდა ამ მხრივ, იყო რაღაცა ერთი ორჯერ დაიწყო საუბარი, რომ გავაკეთოთ ესა იყო ამ მხრივ რაღაცა, მაგრამ არ შედგა. და ეს ჩემი აზრით მგონია, რომ იყო სტუდენტების არ იყო სტუდენტების მხრივ ამის მოთხოვნილება და არ იყო სტუდენტების მხრივ ამ მხრივ აქტიურობა. და სწორედ ეს არის ჩემი აზრით ის პრობლემა, რატომაც არ იგრძნობა, რომ ზუგდიდი არის სტუდენტური ქალაქი ზოგადი ჭრილით.